Rațiers opozițias. Faptul că opozițias românesc acuză ambiția șețvalos chiar și supleba, uprom capiot șirdeva imi chine bato răgzesat gas. Bizina Ioanișul magamos am șuido bebelt erilșit cuarom, mi-așlam șuidat miudivarat gam picrob cartulot snebas araperie mukreba. Maleve teatul Lukianic azhadeps, politic idam șuidat rom cavide amistuis saciroa davrds munderom, țina chiar și suplebis gadmonaștebe chiar și suplebași vehar dabro debian. Anu, ეს ხალხი პოლიტიკიდან მშვიდად გასვლას აპირებს, არა მას შემდეგ, რაც ამომრჩეველს დანაპირებს ვადაში აუსრულებს, არამედ მაშინ, როცა დარწმუნდებიან, რომ მათ ძალაუფლებას საფრთხე არ ემუქრება. Მოსახლეობა ყველაზე მეტად და მძიმედ გრძნობს, რომ ქართული ოცნება ვერ ახერხებს მათი ყოველდღიურობის უკეთესობისკენ შეცვლას, მაგრამ ეს მოსახლეობა იმასაც ხედავს, რომ ვერც ოპოზიცია ახერხებს მათთვის კონკრეტული დღის წესრიგის შეთავაზებას. Და ეს პოლიტიკური დიქოტომია, ანუ არჩევანი კეთილსა და ბოროტს შორის საზოგადოებაში საბოლოოდ იწვევს ნიჰილიზმს და უნდობლობას ყველა პოლიტიკური პარტიის მიმართ. Როცა რიგითი მოქალაქეები ამ ყველაფერს ხედავთ, ხშირად პოლიტიკოსები კომფორტული განტევების ვაცებადაც გამოყვავს. Ვამბობთ, პოლიტიკაში არ ვერევი, ვინც ორი საქმეა და არ მაინტერესებს ვინ იქნება მთავრობაში. Და ამით ვაკანონებთ, რომ ჩვენ სამუდამოდ დავრჩეთ უუფლებო მოქალაქეებად, რომელთაც არავინ კითხავს, როგორ უნდა იმართოს ეს ქვეყანა. Რა შეცდომებს უშვებს ოპოზიცია პოლიტიკის წარმართვისას და როგორ უნდა გამოვიდეთ ამ წრიდან? Ამ ურთულეს და უმნიშვნელოვანეს კითხვებზე პასუხების მოძიებას თავის რესპონდენტებთან ერთად დროების ჟურნალისტი დავით თამაზაშვილი შეეცადა. Молодინი ხელისუფლების ცვლილების. Სატელევიზიო კამერებთან გაერთიანებული ოპოზიცია. Молодინები და მარცხი. Რატომაც ქონათ молодინი რომ ეს ყარჩინები როდესაც შეძლოთ ხელისუფლების შეცვლა და ძალიან დარწმუნებულები იყვნენ საკუთარ თავში რომ მოსახლეობა დიდი უმრავლესობით გამოვიდოდა ხელისუფლების წინააღმდეგ. Თუმცა ეს ასე არ მოხდა. Ჩვენი პოლიტიკური ელიტა ხშირად საკმაოდ თითქოს პარალელურ რეალობაში არსებობს. Ეს არის პარალელური მოლოდინების რეალობა. Ეს არის პარალელური აღქმების რეალობა. Media და პოლიტიკა საქართველოში ცხოვრობს დღეს აი ამ ცხოვრებით. Ის არის იზოლირებული და მოწყვეტილი ამომრჩევლის რეალურ პრობლემებს არც აინტერესებს მას. Ეს შეიძლება გაგრძელდეს ძალიან დიდ ხანს. Კიდევ დამთავრებით, ქვეყნად მათუ არა. ქვეყნად მათუ არა. მე არ დადინახო, პირდაპირ გეუბნები. მე არ დადინახო. რას ემსახურება ეს? რას ემსახურება ეს? რას ემსახურება იაგო ეს? Კითხულობს ოპოზიციონერი ხაზარაძე. Უყურებს მართველი ელიტა ამ პოლიტიკურ შოუს, თუ შოუს პოლიტიკაში, და ხვდება. ხვდება, რასაც ემსახურება. Მაგრამ ხალხი? Ან უნდა იყო ბოლომდე გადაშვებული ამის რკვევაში, იქ ვინ რა ვის უთხრა და ყველა არხზე უნდა უყურო ინფორმაციას და სადო რაღაცა მიახლოებული ადეკვატურობასთან დასკვნა გამოიტანო, ან სრულად უნდა გაემიჩნო ამ პოლიტიკურ პროცესებს. Და იქიდან გამომდინარე, ქვეყანაში დღეს მარცხვა რეალურად ეკონომიკური ისეთი სერიოზული პრობლემებია, რომლის მოგვარებისთვისაც ადამიანები დღეში 10 საათი მუშაობენ, არავის არ რჩება ცენის ენერგია და ცენის სურვილი, რომ აი ამ პოლიტიკურ ცირკს მუდმივ რეჟიმში თვალი ადევნოს. Ერთხდები თქვენ დიდი მიზანი რა არის, როგორც და შედეგი, რომელსაც იღებს ოპოზიცია, არის მათგან კიდევ უფრო მეტად გაუცხოებული ამომრჩეველი. არ შეიძლება მთლიანად დღის წესრიგის აგება მხოლოდ ერთი კონკრეტული ადამიანის ან ერთი კონკრეტული პოზიციის ირგვლივ. დღის წესრიგი უნდა იყოს ძალიან კომპლექსური და ოპოზიციამ უნდა მოახერხოს საკუთარი პოზიტიური დღის წესრიგის ჩვენება, საკუთარი იდეების ჩვენება. Ბევრი ადამიანისთვის შესაძლებელია, ძალიან ნათელიც არის ის, რომ ქართულმა ოცნება ვერ მიაღწია იმ ამოცანებს, რასაც ის საზოგადოებას დაპირდა.
ძირითადი მოლოდინი რა იყო ეკონომიკური ცხოვრების გაუმჯობესება, ხო, ამ სიღარიბიდან ამოსვლა, რაღაცა ვინც თქვათ, ვისაც თქვათ ქონდა ეს სიძულვილი სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის მიმართ, ასევე მათი განდევნა პოლიტიკური. ველიტე, მაგრამ დიდწილად ეს ვერაფერი ვერ მოხერხდა. მაგრამ მეორე მხრივ არც ალტერნატივას ხედავს ეს ადამიანები იმაში, რომ აი რაღაც უკეთესი შესაძლებლობები გააჩნია ოპოზიციას ამას. Ეხლა რო ჩართოთ ტელევიზორი, ეს არის გადაღლილი, გამოფიტული პოლიტიკური კლასი, რომელიც ვერ აწარმოებს ვერანაირ იდეებს. Politicul spectri steba mașin rodesat atarmoas brazis politicas. Da, tu când au făcut cifrele, s-a ახმოვა ცენტრო 2012 წელს, როდესაც ბოვაწრეულში ყველაზე დიდი აქტივობა ქონდა საარჩევნო დღეს უბნებზე, ეს იყო დაახლოებით 60%. Ეს ადამიანები ძალიან გაბრაზებულები მივიდნენ და ხმამისცეს მაშინდელი ხელისუფლების წინააღმდეგ. Მას შემდეგ თამასა იმდენად არის მაღალი, რომ საკუთარი საკომუნიკაციო სტრატეგიით ვერც ერთი პარტია ვეღარ ახერხებს ბრაზის პოლიტიკით ისე დაათრიგეროს მოსახლეობა, ოპოზიციისგან განსხვავებით, ეს კარგად ესმის ოცნების ხელისუფლებას. ოპოზიციისგან ხშირია საუბარი სტაგნაციაზე, უმოქმედობაზე, რომელსაც ქართული ოცნება ატარებს. თუმცა უმეტესწილად ეს უმოქმედობა ხდება იმიტომ, რომ მოქმედებით შესაძლოა რამე გააფუჭონ და მიიღონ ამ მრჩევლის გულისწყრომა. შედეგად ვიღებთ სურათს. Როცა ოპოზიცია მთავრობას უმოქმედობისთვის ადანაშაულებს, ოცნება კი ამ უმოქმედობით ინარჩუნებს ნეიტრალურ ამ მრჩევლს, რომელსაც ჯერ ვერ დაუგროვდა იმდენი ბრაზი, რომ ყოფილ ხელისუფალთ დაუვიწყოს წარსული შეცდომები და დღეს ოპოზიცია შემოხაზოს. ჩვენ ხედავთ, რომ სოციალური საკითხები მაგალითად უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება. შემოსავლები, დასაქმება, უსაფრთხოება, შვილების კეთილდღეობა და ასე შემდეგ. Ამაზე დისკუსია სად არის? Რომ მოიღოთ არქივიდან 30 წლის წინანდელი ჩანაწერები, თქვენ ახავთ იგივე ადამიანებს, რომლებიც საუბრობენ დაახლოებით იგივეს, ვისაც დღეს. რაც არის მაჩვენებელი იმისა, რომ პოლიტიკური კლასი ვერ იძენს ახალ ადამიანებს და ახალ პოლიტიკურ იდეებს. ეს არის ერთგვარი ტანგო, ერთგვარი თამაში. Ასე მივიღეთ ღრმა უფსკრული ამ მრჩევლსა და პოლიტიკურ პარტიებს შორის. მიზეზი კი ამის ნათელია. დავიწყოთ აქედან, როგორ იქმნება პოლიტიკური პარტიები, ხო, როდესაც რამდენიმე ადამიანი შეიკრიბება, რომელიც მერე იწყებს თავის ამრჩევლის ძებნას. სინამდვილეში კი უნდა ხდებოდეს პირიქით. დემოკრატია მოდის ქვემოდან ზემოთვის, მოდის იზრდება ესე პირამიდული ფორმით, არა? არა. ჩვენს რეალობაში ესეც პირიქითაა. Გვაქვს დაყირავებული პირამიდა, სადაც ზემოთ არიან პოლიტიკური პარტიები, მათი შეხება ხალხთან კი არის მინიმალური, მხოლოდ პირამიდის წვერი. წერდი ამ სიუჟეტის ტექსტს და პარალელურ რეჟიმში თორმე გუბას სანიკიძეც პარალელურ პარლამენტზე მსჯელობდა. ჩვენ არჩეული დეპუტატები ვართ, უნდა დავიმატოთ კოოპტაციის წესით იმ პარტიების ლიდერები და წარმომადგენლები, რომლებიც გაუყალბებელ არჩევნებში ალბათ მოხდებოდნენ პარლამენტში, ღია უნდა იყოს ესა, ეს დებატები. ჩვეულებრივ პარალელური სახალხო პარლამენტი უნდა გავაკეთოთ. იფიქრებ, ჩვენი მსჯელობის დამოწმებას ახდენსო, სადაც ვამბობთ, რომ ოპოზიცია ხშირად თითქოს სადღაც პარალელურ რეალობაში არსებობს. რიტორიკა, რომელიც დღეს ეთერებიდან ესმის მოსახლეობას, ამყარებს ეჭვს, რომ ოპოზიციის დიდი ნაწილისთვის მთავარი მიზანი არის არა კონკრეტული სოციალურ-პოლიტიკური პრობლემების მოგვარება, არამედ პარტიულ დაპირისპირებაში გამარჯვება. აი, ამაზე თუ არ დავსვით კითხვა, რომ რატომ არ მელაპარაკები შენ პოლიტიკოს, რატომ არ მესაუბრები იმაზე, როგორ გააკეთებ ამას, ჯანდაცვას, განათლებას, ეკონომიკას და მესაუბრები მხოლოდ იმაზე, რომ შენ იქნები უკეთესი მართველი აი მოცემული რაღაცის. მანამდე ხო, ეს კიდევ უფრო შემცირდება მოსახლეობის ნდობა, ნიჰილიზმი, რაღაც პოლიტიკა დაემგვარება ერთ თეატრს, რომელშიც მაყურებელი აღარ იქნება.